დაასახელეთ მაჟორიტარული კანდიდატები თუ შეგიძლიათ წარმოგვიდგენთ ვინ არის თქვენი გუნდი და ვინ იბრძოლებს თბილისში თქვენი სახელით. დიდუბეში იქნება დიმიტრი ლორთქიფანიძე, წარდგენა არ ჭირდება მე მგონი ვინ არის. ისანში იქნება ოლიმპიური ჩემპიონი გელაკეტაშვილი. სამგორში იქნება ალექსანდრე შალამბერძე, ჩვენი პარტიის გენერალური მდივანი. ვაკეში ვიქნები მე ისევე როგორც წინა არჩევნებზე. ქრწანიში იქნება აკაკი ასათიანი. ოთხოლკში, გლდანში, ნაძალადევში, საბურთალოზე და ჩუღურეთში ჩვენ უახლოეს რამდენიმე დღეში დავასახელებთ კანდიდატურას. პრინციპში გადაწყვეტილი არის, მაგრამ ნუ რაღაც საბოლოო პროცედურები დარჩა გასავლელი. და რაც შეეხება ერთოლკს, თაწმინდის საარჩევნოს, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ხარი დაუჭიროთ ზაზა პაპუაშვილის კანდიდატურას და ეს იქნება ერთგვარი სამხრივი ნაბიჯი, თუ გნებავთ ჟესტი. Da çünkü fikrim tırm esnaf bir cebi unda kargzilde, şimdi toruz zaza papuşu ve şeguzeli eklavet çavtalı tırvarı sakar toz parlamentos majoritari deputatı, vinaydan istikne ba opozisyi sertiyani kandidatı, da sada istikne ba analogiyori gadas otele ve mihrebuli çünkü nikat şeguliye tinestar mi ulutsot opozisyi kandidatıms, tümça guesmistrom es prosesi mudumivat salfevi tverikne ba. Ama tamam, çünkü dres gamovat sadet es briefingzes de dresa şeguliye gavime oro, takat şeguliye gavime oro. რომ ჩვენ მზად ვართ ოპოზიციურ ძალებთან და პირველ რიგში მხედველობაში ვართ ბუნებრივია ქართული ეცნობა ერთიანი მაჟორიტარი კანდიდატების შეთანხმებისათვის. ჩვენ მზად ვართ რომ მოხდეს ეს პრაიმერის საფუძველზე, მოხდეს ეს სოციოლოგიის საფუძველზე, მოხდეს უბრალოდ კონსულტაციების საფუძველზე. საჭირო არის შეხვედრა, მე ვთქვი რომ ნებისმიერ დროს მზად ვარ შეხვდე ქართული ეცნობის ლიდერს. არ არის საჭირო შეხვედრა, შეიძლება შეხვედრის გარეშე მოხდეს. მოკლედ არანაირ წინაპირობებს და სირთულეებს ჩვენ არ ვქნით. თავი არის ქართული ეცნობაც ჩამოყალიბდეს იმაზე, რომ აუცილებელი არის თანამშრომლობა და არა დაპირისპირება ოპოზიციურ ძალებს შორის. ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ თქვენ მოლაპარაკებებს აწარმოებდით ლევან გაჩიჩილაძეს და რათა ისიც ჩართული იყო საარჩევნო მარათონში, იყო თუ არა რეალურად ესეთი მოლაპარაკებები და აი რა გადაწყვეტილება არის ამ მიმართულებით მიღებული? ან ლევან გაჩიჩილაძე ამ მისი გუნდის რომელიმე წევრი თუ იქნება? აი, პრეს კლუბის მუდმივი კითხვა არის, როცა მე ვარ ხოლმე სტუმარი ლევან გაჩიჩილაძე. Da mudumi pasuhi şemiliya gakçet, ro Levan Gaçaçilaze ari ubravot çemi megobari da mastan şekhodrebs şeyleba vigatsa arkmes konsultatsiebs, mara is rasats chven vaketebt kholme şekhodrebs dros namdulad es arari aranaer konsultatsiebi. Levani aris ubravot çemi megobari kider tkhol geunebit da am saparlamento archenebisatvis mas raime gatskhadebuli politikuri mizani am etapze qol shemtkhovashi ar gaachnia. თუმცა ცნობილია, რომ ნინო ბურჯანაძესთან მიდიოდა კოალიციის შექმნაზე მოლაპარაკებები. ჩვენ ნახეთ, რომ ქალბატონი ნინო შეხვდა. არა, ცნობილი არ არის, იმიტომ რომ ესეც არაერთხელ გამიცხადებია, რომ არანაირი ასეთი კონსულტაციები ქალბატონ ნინოსთან არ მიმდინარეობდა. იმ თემურ შაშიაშვილს ჰქონდა განცხადება ამის შესახებ. მიზეზის გამო ჩემოკარგო, რომ მე ყოველთვის გეუბნებოდით, რომ ჯერ ბურჯანაძემ უნდა გადაწყვიტოს არჩევნებში მონაწილეობა. სანამ არ გადაწყვეტს ის არჩევნებში მონაწილეობას, რაიმე კოალიციის შექმნაზე მოლაპარაკებებს აზრი არ აქვს და როგორც თქვენთვის ცნობილია, მას ასეთი გადაწყვეტილება არ მიუღია. აქედან გამომდინარე, ჩვენ ბუნებრივია, რომ მასთან ვრჩებით პარტნიორულ რეჟიმში, მაქვს ყოველდღიური საუბარი თითქმის ხანდახან შეხვედრებით და ბუნებრივი არის ახლა, რომ ჩვენ მაინც გამიხილავთ სახალხო კრების მონაწილე, როგორც სახალხო კრების მონაწილეებს, ქალბატონ ნინოს და თავისუფალ საქართველოს, როგორც ერთი დიდი პოლიტიკური კოალიციის, ან თუ გნებავთ პოლიტიკური ფლანგის, ერთი პოლიტიკური ფრთის წარმომადგენლებად. მაგრამ ეხლა საარჩევნო ერთობა ვერ შედგა იმის გამო, რომ კონკრეტულად საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს სხვა ტაქტიკურად სხვა პოზიცია, ქალბატონ ნინოს აქვს სხვა პოზიცია. თუმცა მე დარწმუნებული ვარ, ბუნებრივია, რომ ეხლა ის ხალხებისთან ერთადაც ჩვენ გავიარეთ ძალიან ბევრი პერიპეტიები ამ არჩევნებში თავისუფალი საქართველოს მიმართ გულგრილი არ დარჩებიან. ნინო ბურჯანაძემ თქვა, რომ ის არიღებს მონაწილეობას არჩევნებში და მოუწოდა საზოგადოებას, რომ ხარი დაუჭიროს რეალურ ოპოზიციურ ძალას. სავარაუდოდ კი არ დაიგულისხმა ქართული ოცნება. ამის შემდეგ ის ხვდება ბიძინა ივანიშვილს. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ივანიშვილი? ნინო ბურჯანაძე, რომ გულისხმობდეს, კითხოს დავამთავრებ, ივანიშვილი ბურჯანაძეს თანამშრომლობა როგორ წარმოგიდგენიათ? რომ გულისხმობდეს ნინო ბურჯანაძე რეალურ ოპოზიციაში ქართულ ოცნებას, ხოლო მაშინ ითხოვდა ქართულ ოცნებას. ვინაიდან მან თქვა ეს ძალაზე, არამედ რეალურ ოპოზიციურ ძალებზე, გარდა ამისა ჩვენი თანამშრომლობიდან გამომდინარეც, ეს შეგვიძლია შეკითხვის ფორმით დავუსვათ, არანაირ ეჭვს არ იწვევს და მე ზუსტად ვიცი მისი პოზიცია, რომ რეალურ ოპოზიციურ ძალებში პირველ რიგში ზუსტადაც თავისუფალი საქართველო იგულისხმება და იგულისხმება ქართული ოცნება. მე ესე განმარტო მისი განცხადება და თუ თქვენ რაიმე დაუშვათ დასაზუსტებელი არის, მე არ მგონია რომ დასაზუსტებელი იყოს, მაგრამ პრინციპში შეგვიძლია ამ შეკითხვით პირადადაც მიმართოთ.
Tay akcent majoritarlıktan majoritarlık tanımcıları var. Atom, xolot zaza papuashvili, kamuarchiet, tbilisi da, ratum davşe tarat xalka. Kampaniya aris, iseti protsesi rom ekha bunebrevi ak shetakhmebebi ver ikneba tsalkhvi. Ekha shetakhmeba arkvie tuki 73 olkshi erti politikuri zala moxsnis kandidatebs, amas kvie kapitulyatsia da chven ratkomda kapitulyatsiis gamotskhadebas ar vapirebt. Konkretulo zazatan mimartebashi rato ikna miregebuli gadazqoteleba. İmitam ne çöp irveli oktombri şemdgom, tavari politikuri dristes regis takartuluşi ratsunda ikos, arisis rom, çöp mogucuz rustavelis gamzerze çöp nihmebiz datsva. Ta ikne bari atkmanda opozisiyashi, uec uela duysit, vin ikne bari an vinz, esegi cer gamotskhade buli ar ikne bari, arçöne biro, şevarde bari an, vices spikeris kabinetebshi da, ta itkeben moda parakebebs, komitetis tavzdomaris kabinetebze, ta ikne bari opozisiyis, isnatseli romelits, დადგება რუსთაველის გამზრდე და ბოლომდე დაიცავს ქართული ხალხის გაკეთებულ არჩევანს და იქნება ოპოზიციის რაღაცა ნაწილი კიდე რომელთან დაკავშირებითაც არსებობს კითხვები და არ ვიცით ჩვენ ახლა ეს ხალხი გადაწყვეტილად რომელ ტაქტიკას აერჩევს ზაზასთან დაკავშირებით ჩვენ კონკრეტულად ვიღებთ ეს გადაწყვეტილება იმიტომ რომ ზაზასთან დაკავშირებით არანაირი ასეთი კითხვა და ეჭვი არ არსებობს რომ ის ადამიანი არ მონაწილეობს ამ პროცესში იმისთვის რომ ახლა პარლამენტის წევრი სავარძელი ჭირდება. ზაზა არის ზუსტად ის ადამიანი, რომ მან პირადად რომც მოიგოს და დარწმუნებული ვარ, რომ მოიგებს კიდევაც თაწმინდის საარჩევნო ოლქს, ის იდგება რუსთაველის გამზრდე ბარიკადებზე ხალხის მიერ გაკეთებული არჩევანის დასაცავად. ბატონ კახა, დღეს ძალიან ბევრჯერ ახსენეთ თქვენ ქუჩაში გამოსვლა, ხმების დაცვა, აქციები, ბარიკადები. უნდა კითხოთ ესეთი რაღაც. თუკი საერთაშორისო საზოგადოება აღიარებს ოფიციალურად იმ შედეგებს, რომელსაც დადებს ცენტრალური საარჩევნო კომისია და თქვენ და კოალიციის შემოვალი პარტიები განაცხადებთ, რომ გაყავთ დარჩევნების შედეგები, ამ ფონზე რას გეგმავთ და რას აპირებთ? გამოხვალთ ისევ ქუჩაში. პირველ რიგში მე მართალი რო გითხრათ, უკვე ეჭვმეპარება გუშინდელი განცხადებების შემდგომ, რომ საერთაშორისო საზოგადოებას იქნება ცალსახად პოზიტიური დამოკიდებულება. ძალიან იშვიათად, რომ რომელიმე ქვეყნის პოლიტიკურ სისტემას და საარჩევნო სისტემას ევროპელმა დამკვირვებლებმა უწოდონ ლენინური. ეს იყო ისეთი კატეგორიული განცხადება, რომელიც არამარტო საქართველოს არც ერთი დროის არც ერთ არჩევნებთან დაკავშირებით არ გაუკეთებია საერთაშორისო დამკვირვებლებს, რომ ეს ლენინური პრინციპებითა საარჩევნო კამპანია. არამედ მე ვერ ვიხსენებ ბელორუსიასთან მიმართებაშიც და ყაზახეთთან მიმართებაშიც და იმ ქვეყნებთან მიმართებაშიც კი ასეთ ჭახი განცხადებებს, სადაც სრულიად აშკარად კრიტიკული დამოკიდებულება აქვთ ევროპელ დამკვირვებლებს. ამიტომ იმაში, რომ ეხა ევროპელი დამკვირვებლები გააკეთებენ პოზიტიურ შეფასებებს, მე მართალი რო გითხრათ, ცოტა არ იყოს და ეჭვი მეპარება. ეხა რაც შეეხება იმას, რომ თუკი მაინც გააკეთებს, რა მოხდება, ჩვენთვის რა თქმა უნდა გადამწყვეტი იქნება ქართველი ხალხის არჩევანი და არა ევროპელი დამკვირვებლების შეფასებები. თუ ევროპელი დამკვირვებლები არის გადამწყვეტი ფაქტორი, მაშინ რაღატოვსნით ამ ხარაგაულში და ზესტაფონში და ლაგოდეხში საარჩევნო უბნებს, გავხსნათ საარჩევნო უბნები ბრიუსელში და სტრასბურგში და რასაც იტყვიან ევროპელი დამკვირვებლები, ისე ავირჩიოთ ჩვენი ხელისუფლება. არც ერთ ქვეყანაში საერთაშორისო დამკვირვებლები არ წარმოადგენენ ხელისუფლების ლეგიტიმაციის წყაროს. თქვენ ალბათ გეკნებათ აქ პრაიმ ტაიმის პრეს კლუბში საქართველოს კონსტიტუციის ბეჭდური გამოცემა, სადაც შეგიძლიათ ნახოთ, რომ საქართველოს კონსტიტუციის პირველ მუხლში წერია: საქართველოს ხელისუფლების წყარო არის ხალხი. არსად არ წერია, რომ საქართველოს ხელისუფლების წყარო არის ან საერთაშორისო დამკვირვებლები. ეს ხალხმა როგორ უნდა თქვას, ანუ რა მექანიზმები არსებობს, ხალხი ერთხელ შეგამოვიდა ის საშენი გახალწოს, თუ ეს რაზე დაფიქრდა. გამო არ გენახიათ ერთბაშად გამოსული ხალხი, რომელიც ამბობს ხოლმე, რომ არჩევნები გაყალბა. ხალხი ლიდერები მოუწოდებენ და ხალხი გამოდის. ისეთ თქვენ ემზადებით ქუჩის აქციების წესი იქნება თქვენი განცხადება. რა თქმა უნდა, წინასწარვე, ხა ისე მევნებით, წინასწარვე გეგონებათ ვარაუდის ქვეშ არის. ხა არჩევნები გაყალდება თუ არ გაყალდება. როდესაც დაკავებული არის ყოველ მეორე საარჩევნო ოლქში ოპოზიციური შტაბის აქტივისტები, ყოველ მეორეში. როდესაც მრავალი ათეული მილიონით განისაზღვრება ოპოზიციისთვის დაკისრებული ფინანსური სანქციები. თქვენ იცით ასეთი ციფრი, რომ თელ მსოფლიოში ოპოზიციურ პარტიებს რაც აქვს დაკისრებული ჯარიმები, სოფლიოს 200-მდე ქვეყანა არსებობს, ხო დამოკიდებული? აი 200 ქვეყანაში რაც აქვს ჯარიმები დაკისრებული, იმაზე 10-ჯერ მეტი დაკისრებული აქვს მარტო საქართველოს ოპოზიციას. აი ესეთი ვითარება არა. როცა არის ასეთი ვითარება, რომ ოპოზიციის, როცა ხედავთ, რომ ოპოზიციის აქტივისტებს ქვებს ესვრიან და მერე ამ ესე იგი ვისაც ქვებით თავს გაუტეხავენ, კიდე იმათ აპატიმრებენ. რომ ხედავთ ჩვენ რა საარჩევნო სისტემა არის ქვეყანაში, 30%-იანი ბარიერი. ეს მე მგონი არანაირ ეჭვებს არტოებს, რომ არჩევნები უკვე არის გაყალბებული. მე მგონი არჩევნების გაყალბება არის მხოლოდ ბიულეტენების ჩატენვა საარჩევნო ყუთში. ეს არის მოძველებული მეთოდი, ბიულეტენების ჩატენვა საარჩევნო ყუთში. როცა გამოაცხადა მამუკა კაციტაძემ და საქართველოს ხელისუფლებამ
რომ საქართველოს მოსახლეობა გაიზარდა ისეთი ტემპებით, რომ ჩინეთ შეშურდება ბოლო ორი წლის მანძილზე. ეხლა ჩვენ ვისაუბროთ იმაზე, რომ არჩევნების გაყალბება არ გაყალბება, ეს რაღაცა ვარაუდის საკითხია და მომავლის საკითხია, ეს სრულიად არაადეკვატური შეფასებაა. Არჩევნები უკვე ძალიან წარმატებულად და ძალიან კვალიფიციურად ყალდება და 1 ოქტომბერი ეს იქნება ერთ-ერთი ეტაპი. 1 ოქტომბერსაც გაყალდება საკუთრების პროცედურები, რომელიც კენჭისყრის დღეს ეხება. Და სხვათა შორის ყველაზე მეტად მე ვფიქრობ, რომ 1 ოქტომბერი შეიძლება იყოს ყველაზე ნაკლებად გაყალბებული, იმიტომ რომ გაყალბების ის ტექნოლოგიები, რომელიც ხელისუფლებამ გამოიყენა 2010 წლის ადგილობრივ არჩევნებში, გულისხმობდა ზუსტად წინასაარჩევნო კამპანიაზე მთავარი აქცენტების გაკეთებას და არა დავშოთ კენჭისყრის დღეს. გამომჩა კიდე ერთი მომენტი. Ვერ დამისახელებ ჩრდილო კორეის გარდა ვერც ერთ სხვა ქვეყანას, სადაც არჩევნების დროს ქალაქის ყველა ქუჩაზე გამოკრული არის მხოლოდ მართველი პარტიის ბილბორდები. Ვერც ერთ ქვეყანას ჩრდილო კორეის გარდა. Აი, აზერბაიჯანი რო აზერბაიჯანი არის და ყაზახეთი რო ყაზახეთი არის, ცდილობის გულისთვის იქაც არის ხოლმე 1-2 ოპოზიციური ბილბორდი. Ჩვენ ვატარებთ არჩევნებს ისეც, რომელიც შეშურდება მსოფლიოს ყველაზე მძინვარე დიქტატორებს და ეხლა თქვენ მეკითხებით, რომ არჩევნები გაყალდება თუ არ გაყალდება წინასწარ რა ვიცით. ჩრდილო კორეაში უწევთ სახალხო წარმომადგენლობითი კრების არჩევნები მომავალი წლის მარტში. Და ძალიან სულელი და გულუბყვილოი უნდა იყოს ადამიანი, ეხლა უნდა რომ თქვას, რომ ექსპერტული შეფასებები რო დაიწყოს და კვლევა ძიება, რა, აი, გაყალბდება თუ არ გაყალბდება, არ ვიცით. ნახოთ, ჩრდილო კორეაში თავისუფალი არჩევნები ჩატარდება თუ დემოკრატიულ. ხო სასაცილო იქნება. ბატონო კახა. ბატონო კახა, თქვენ ნახევრით ადრე არჩევნებამდე და თქვენ ნახევრით ადრე. თვითონ ჩამოყალიბდით, რომელი თქვენ ნახევრით ადრე არჩევნებამდე და თქვენ ნახევრით ადრე. მონოპოლისტი ხო არ ახალთ, კი არის თქვენი პრეს კლუბი, მაგრამ აცალეთ აგერ ახალგაზრდა. კი, კითხები არ იყო და იმით უსვავდით, რომ მივცენდი სხვას. Თქვენ ნახევრით ადრე აცხადებთ არჩევნებს გაყალბებულად. შესაბამისად ემზადებით ქუჩის აქციებისთვის. Машин გაუგებარია საერთოდ რატომ მიიღეთ წინასწარ გაყალბებულ არჩევნებზე, რატომ მიიღეთ მონაწილეობა? წინასწარ გაყალბებულ არჩევნებზე, რომ არჩევნებში უნდა მივიღოთ ქართველი ხალხის მხარდაჭერა. Თუ ჩვენ მივიღეთ ქართველი ხალხის მხარდაჭერა და ხელისუფლებამ გააყალბა, ამ შემთხვევაში ჩვენ დავიცავთ ჩვენ ხმებს. ეხლა თუ ქართულმა ხალხმა არ გააკეთა ეს არჩევნები, როგორც მაგალითად 2010 წელს და 2008 წელს საპარლამენტო არჩევნებზეც, ეხლა ჩვენ ბუნებრივია, რომ ასეთ შემთხვევაში საპროტესტო აქციების ლეგიტიმაცია არ გვექნება. აუცილებელია, რომ ჯერ ხალხმა მოგცეს ხმა. თქვენ გახსოვთ, რომ საპრეზიდენტო არჩევნებზე ჩვენ გამოვედით ქუჩაში და ადგილობრივ არჩევნებზე არ გამოსულვართ. იმიტომ რომ საპრეზიდენტო არჩევნებზე გაყალბების შედეგად შეიცვალა პრეზიდენტის გვარი და სახელი და ადგილობრივ არჩევნებზე კი იყო გაყალბების რაღაცა დონე, მაგრამ ამას არჩევნებში გამარჯვებული კანდიდატის ვინაობა არ შეუცვლია და არავინ არ უარყოფს იმას, რომ ეხლა იქ ოპოზიციური კანდიდატს არ გამომარჯვია თბილისის მერის არჩევნებში. იგივე იქნება 1 ოქტომბერს და ამას ყველანი ძალიან კარგად იგრძნობთ, ამას ადამიანები გრძნობენ ზურგის ტვინით. Თუ კი ქართველი ხალხი მივა არჩევნებზე და სხვა რაღაცა დაიწერება ოქმებში, მაშინ იქნება პროტესტი. 2010 წლის მაისში ახლა აქაური თბილისელები ხართ ხო უმრავლესობა და კიდაც რეგიონებიდან იყოთ, რა მნიშვნელობა რეგიონებშიც იგივე ვითარება იყო. 2010 წლის მაისის თვითმართველობის არჩევნების შემდგომ ხალხი არ გამოსულა ქუჩაში და არ გასჩენია პროტესტი. იმიტომ რომ ის რაც დაიწერა ოქმებში და ის რაც გაკეთდა არჩევანი ყუთებში არ იყო დიამეტრალურად ერთმანეთის საპირისპირო. ხალხი გაგიჟდა და გადაირია და 9.5 მილიონი კაცი დადგა 2008 წლის იანვარში, იმიტომ 90%-მა ხმა მისცა სააკაშვილის წინააღმდეგ და პრეზიდენტი გახდა მაინც სააკაშვილი. აი ეს არის ჩემო კარგო. ვერანაირი ოპოზიცია, ვერანაირი რუსეთი, ვერანაირი გასპრომი, ვერანაირი ფსბ, ვერანაირი კიდე რა ვიცი რა მაჟლაჯუნები, რას არის ძახის ასლან აბაშიძე და ვილელანდება ხოლმე კიდე მიხეილ სააკაშვილს, თუ მან არჩევნები მოიგო და თუ ხალხი მხარს არ უჭერს ოპოზიციას და არ არის ხელისუფლების წინააღმდეგი, რაც არ უნდა მოუწოდო ეხლა შენ, არ გამოვა ის ხალხი ქუჩაში. პარტიული სია არ არის ცნობილი, ჩვენ ამჟამად კონცენტრირებული ვართ მაჟორიტარი კანდიდატების დასახელებაზე. ჩვენ გვყავდა კონდა გუშინ წინ ქვემო ქართლში მაჟორიტარი კანდიდატების დასახელება და მე ვფიქრობ, რომ ყველაზე კონკურენტული სია წარმოადგენთ ქვემო ქართლში. გუშინ მქონდა კახეთის მაჟორიტარული კორპუსის წარმოადგენა, დღეს თბილისი, ხვალ გვექნება სამეგრელო, ზე გვექნება გურია, იმერეთი და მომავალ კვირას გვექნება აგრეთვე სხვა დანარჩენ რეგიონებში კანდიდატების პრეზენტაცია და ამის შემდგომ მივიღეთ ბუნებრივია უკვე გადაწყვეტილებას პარტიულ სიასთან დაკავშირებით. პრემიერობის კანდიდატთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს კონსულტაცია ძალიან საინტერესო კანდიდატთან და მომავალ კვირას ჩვენ დავასახელებთ. ეხლა პოლმეურნეობის თავმჯდომარე არის თუ არ არის, ამას ვერ გეტყვით. გვექნება მომავალ კვირას. ეს ადამიანები არიან მებრძოლი ადამიანები. კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ შემელია მოგცეთ გარანტია, რომ ეს ადამიანები არ მიულოცავენ 2 ოქტომბერს
Mikhail Saakashvili და ნაციონალურ მოძრაობას არჩევნებში გამარჯვებას და ძალიან კარგად იცით ვისაც არის ეჭვი რომ მიულოცავენ წინ არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე და ეს ადამიანები არ შევარდება არც ერთი ვიცესპიკერის კაბინეტში და არც მეორე კომიტეტის თავმჯდომარის კაბინეტში. აი ამ კრიტერიუმით შევარჩიეთ ჩვენ. Რა თქმა უნდა, ყველა კრიტერიუმს არც ერთი კანდიდატი არ პასუხობს, ხა შეიძლება ვიღაცა თქვას რომ იმას შეიძლება სხვაჯობდეს, ამას რაღაცა აკლია, იმას რაღაცა აკლია, მაგრამ მე გარწმუნებთ რომ ყველა ეს ადამიანი ქართველი ხალხის გვერდზე დადგება რუსთაველის გამზრზე, როდესაც იქნება პოლიტიკური ბრძოლა. Და ეს თვითონაც არის ის, რა არის პირადად თქვენთვის როგორც პოლიტიკოსისთვის განსაზღვრული კრიტერიუმი არჩევნების დაყალბების. არჩევნების დაყალბების კრიტერიუმი არის ის, რომ როდესაც არწერია საარჩევნო კომისიის შემაჯამებელ ოფში ის არჩევანი, რომელიც გააკეთა ქართულმა ხალხმა კონკრეტულ უბანზე ან თლიანად ქვეყნის მასშტაბით. კონკრეტულად თუ რა არის ამის მტკიცებულება, ეს შემიძლია ძალიან ბევრი რამე ჩამოგითვალოს. მაგალითად, საპრეზიდენტო არჩევნებზე განსაკუთრებით, სხვა არჩევნებზე, მაგრამ საპრეზიდენტო არჩევნებზე ამას ჰქონდა ტოტალური ხასიათი. მაგალითად, თუ გაინტერესებთ, ცლად ჩამოგითვლით, მაგრამ ერთ მაგალითს გეტყვით. როდესაც სტარდება არჩევნები საარჩევნო უბანზე, რომელზეც რეგისტრირებული არის 800 ამორჩეველი, და როდესაც 800-ვე მოდის, 800-ვე შემოხაზავს 5 ნომერს, ეს არის ჩვენთვის ძალიან ნათელი კრიტერიუმი, და იქ შედეგები არის გაყალბებული. როდესაც ჩვენ გვაქვს საარჩევნო კომისიის ოქმის ორიგინალი, რომელშიც წერია, რომ 300 ხმა აიღო გაჩეჩილაძემ და 100 ხმა აიღო სააკაშვილმა, და როდესაც ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მიდის ხელით გადასწორებული ასლი, პირიქით, რომ 300 ხმა აიღო სააკაშვილმა და 100 ხმა აიღო გაჩეჩილაძემ, ესეც არის ძალიან კონკრეტული მტკიცებულება იმისი, რომ არჩევნები არის გაყალბებული. როდესაც ჩვენ ვითხოვთ საარჩევნო კომისიაზე, საარჩევნო უბანზე დამონტაჟებული ვიდეო კამერების ჩანაწერების გამოთხოვას და ჩვენ გვეუბნებია, რომ ვერა ამ ჩანაწერებს ვერ გაჩვენებს და არანაირ კონკრეტულ მიზეზს არ ასახელებენ თუ რატო ვერ გაჩვენებენ, ეს ნიშნავს იმას, რომ იმ საარჩევნო უბანზე კენჭისყრის შედეგები არის გაყალბებული. როდესაც არსებობს საარჩევნო სისტემა, რომელიც იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ მოსახლეობის 70%-მა ხმა მისცეს კონკრეტულ ოლქში მაჟორიტარი კანდიდატის წინააღმდეგ და ეს მაჟორიტარი კანდიდატი გახდეს გაყალბებული, ეს ეწინააღმდეგება დემოკრატიის უმთავრეს პრინციპს, იმიტომ რომ ბერძნულ-რომაული ეპოქიდან მომდინარე, რაც შეიქმნა პირველი დემოკრატიული ინსტიტუტები, ითვლება, რომ ვინც მიიღებს მეთხმას, ის არის გამარჯვებული და ვინც მიიღებს ნაკლებხმას, ის არის დამარცხებული. პირველად საქართველოში შეიქმნა საარჩევნო სისტემა, სადაც წერია, რომ შეიძლება შენ მიიღო ნაკლები ხმა და შენ იყო გამარჯვებული. აი ეს არის ის რამოდენიმე კრიტერიუმი, შემიძლია სხვა კრიტერიუმებიც ჩამოგითვალოთ. როდესაც ნაციონალური მოძრაობა ხარჯავს 10-ჯერ უფრო მეტს, ან 100-ჯერ უფრო მეტს, ვიდრე კონკურენტი ოპოზიციური ძალები, რა თქმა უნდა, ესეც არის არჩევნების გაყალბება. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამოვწურეთ შეკითხვები. ჩვენ ვერ მოვასწარით ამ პრემიერ-მინისტრთან დაკავშირებით, ყველასთვის არის საინტერესო. ამ სიებთან დაკავშირებით, ვინ შეიძლება ვიხილოთ, რამდენად ცნობადი სახეები იქნებიან და მათ შორის თუ არის უკვე განსაზღვრული ცნობილი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი, ვინ შეიძლება იყოს. სიებთან დაკავშირებით მე გითხარით, რომ იქნებიან ის ადამიანები, რომლებიც არიან წარმოდგენილი და წარმოდგენილი იქნებიან კიდე სხვადასხვა საელჩონო ოლქში მაჟორიტარ კანდიდატებად, თუმცა მათ თანმიმდევრობაზე ჩამოყალიბდებით აგვისტოს ბოლომდე. რაც შეეხება პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს, ჩვენ განვიხილავთ რამდენიმე ვარიანტს, ნუ ერთ-ერთი ვარიანტი არის ასე ვთქვათ წამყვანი და მომავალ კვირას თავისუფალი საქართველო გააკეთებს განცხადებას თუ ვინ იქნება კონკრეტულად ჩვენი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი. თუ მაინც და მაინც ესე იგი თქვენი ცნობის მოყვარეობა უნდა დავაკმაყოფილო და წინასწარ ავანსი გადაგიხადოთ, გეტყვით იმას, რომ ჩემი კანდიდატურა პრემიერ-მინისტრის პოსტზე არ განიხილება. იმიტომ რომ ყველა პარტიამ გამოაცხადა, რომ ის დაუთმოთ პრემიერ-მინისტრობას ჩვენთან უნდა ვიყოთ და ჩვენ სხვა მიდგომა გვაქვს. ჩვენ არ ველოდებით არანაირ შეხვედრას ივანიშვილთან. რატომ მოხდა რომ ესეთ და გამართა ბუჯენაზე და კახოთავაზე სამწერლობა არ შეძლო? მე არ მინდა ხა რაღაც ისეთი განცხადებები გავაკეთო, რომ ეს ვინმესთვის უხერხული და უსიამოვნო იყოს, მაგრამ მე მგონი ქართული ოცნების ლიდერებმა თვითონ პრინციპში ღიად განაცხადეს, რომ მათთვის მთავარი კრიტერიუმი იყო ის, რომ ნინო ბურჯანაძემ გამოაცხადა არჩევნებში არ მონაწილეობის გადაწყვეტილება. ჩვენ ამ გადაწყვეტილებას არ ვაცხადებთ და გარწმუნებთ, რომ არც გამოვაცხადებთ, იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს უფლება, მე ხა ბევრი სირთულება გეტყვით პირდაპირ, რომ უფულოდ ვატარებთ ამ არჩევნებს. თავისუფალი საქართველო არის ერთადერთი პარტია,
რომელიც პრაქტიკულად უფულოდ ატარებს არჩევნებს. Და ძალიან ბევრი სირთულეები გვაქვს, მაგრამ ამის მიუხედავად ჩვენ გამოვრიცხავთ იმას, რომ მივიღოთ გადაწყვეტილება არჩევნებში არ მონაწილეობის შესახებ, იმიტომ რომ მე ვალდებულება მაქვს არა დონორებთან, არა კოალიციის პარტნიორებთან, არა კონკურენტ პოლიტიკურ პარტიებთან, პირველ რიგში მე როგორც კახა კუკავა საქართველოს მოქალაქეს მაქვს ვალდებულება იმ საქართველოს მოქალაქეებთან, რომლებმაც უკვე ხელი ჩამომართვეს ათეულობით და ასეულობით დასახლებულ პუნქტში და გვითხრეს რომ ხარს გიჭერთ. Და ჩვენ რო ეხა კანდიდატურა მოხსნათ და ჩვენ რო ეხა მოხსნათ ჩვენი საარჩევნო სუბიექტი რეგისტრაციიდან, გაჩნდება უამრავი ბინძური ჭორი და უსიამოვნო ჭორი, თუ რა მოტივებიდან გამომდინარე მივიღეთ ეს გადაწყვეტილება და მე ერთადერთი აქტივი და ერთადერთი კაპიტალი რაც მაქვს ჩვენს საზოგადოებაში, ხა ბევრი აყენებს ეჭქვეშ ჩვენს საგარეო ორიენტაციას, ბევრი აყენებს ეჭქვეშ ჩვენს მიდგომებს საშინაო პოლიტიკის სხვადასხვა საკითხებთან, მაგრამ ჩვენი ყველაზე დაუძინებელი მტრიებიც კი მე მგონი არასდროს არავის არ უთქვია, რომ კახა კუკავა ან ხელისუფლებასთან არის რაიმე დაუშვათ თანამშრომლობის პროცესში, ან რაღაცა დაუშვათ სატელიტურ რეჟიმში შეიძლება გადავიდეს როდისმე. აი ეს პრინციპული და აი ეს პატიოსანი პოლიტიკოსის რეპუტაცია არის ჩვენი ერთადერთი კაპიტალი, რომელსაც ვერავინ ვერ უარყოფს და ამ კაპიტალს ჩვენ რა თქმა უნდა არ დავთმობთ და ყველა სხვა არგუმენტთან შედარებით ეს იქნება მთავარი. ამიტომ იმ ადამიანებს, რომლებიც ხარს გვიჭერენ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, მე მინდა მივცე იმისი გარანტია, რომ ჩვენ პოლიტიკაში არა ვართ თამაშის გულისთვის, არა ვართ იმის გულისთვის, რომ რაღაცა გამოვიყენოთ რაღაცისთვის, მათი თითოეული ხმა, რომელიც იქნება მიცემული ნომერი 1-ის სასარგებლოდ, ვინ შემოხაზავს, ვინ ხმამისებს ქვეყნის განვითარებას ევროპული ფასეულობების საფუძველზე. ეს არჩევანი იქნება დაცული და ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ მივცავთ იმას, რომ ადამიანები ჩვენ ხარს გვიჭერენ ახლა იმის გამო მაგალითად, რომ ჩვენ არ გვინდა, რომ ჩვენი ბიჭები იღუპებოდნენ ავღანეთში და ერთადერთი პარტია ვართ, ვინც ამას ამბობს. და ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ გავაკეთებთ იმას, რომ ხალხმა ეს არჩევანი გააკეთოს და ჩვენ ეს ხმები იმათ ჩაუყაროთ, ვინც ავღანეთში ჩვენი კონტინგენტის გაზდას უჭერს ხარს. და კიდე ბევრი სხვა საკითხიც არის. ჩვენ პატიოსნად, მიუხედავად იმისა, რომ კიდე ერთხელ გეუბნებით, გულწრფელად გვაქვს სირთულეები, ჩვენ პატიოსნად ვამბობთ, რომ ჩვენ ჩვენი ამომრჩევლების წინაშე ნამდვილად ვიქნებით პატიოსნები. Thank you.